Lietuvām savizos sankციები საქართველოს კიდევ 10 მოქალაქეს დაუწეს აღნიშნულ პირებს Lietuvაში შესვლა ეკრძალებათ. Lietuvas მიგრაციის დეპარტამენტის ვებგვერდზე გამოქვეყნებული ინფორმაციით sankციები დაუწესდათ მოსამართლეებს ნინო გალუსტაშვილს, ჯვებე ნაჭყეპიას, ირაკლი შვანგირაძეს, ვიქტორ მეტრეველს, პროკურორებს მარი მეშველიანს, ნათია ტატიაშვილს, ასევე აჭარის მთავრობის თავმჯდომარე სულხან თამაზაშვილს, პარლამენტის წევრ მარიამ ლაშხს, ნინო წილოსანსა და ანტიკორუფციული ბიუროს ხელმძღვანელ რაჟდენ კუპრაშვილს. საერთო ჯამში Lietuvas მიგრაციის დეპარტამენტის ვებგვერდზე საგამოძიებო სისტემაში ამ დროისთვის სულ საქართველოს 112 მოქალაქე იძებნება, რომელთა წინააღმდეგაც სავიზო შეზღუდვები მოქმედებს. ჯგუფის მიერ დიდი ოდენობით თანხის გაფლანგვის ბრალდებით დაკავებული თავდაცვის სამინისტროს შესყიდვების დეპარტამენტის ყოფილი უფროსი ვლადიმერ ღუდუშაური დუმილის უფლებით სარგებლობს. აღნიშნული შესახებ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის შენობიდან გამოსვლის შემდეგ ღუდუშაურის ადვოკატმა განაცხადა. ლევან სეფიაშვილი საქმის დეტალებზე არ საუბრობს. ადვოკატის თქმითვე საკითხზე გამოიკითხა თუ არა თავდაცვის ყოფილი მინისტრი ჯუანშერ ბურჭულაძე ინფორმაცია არ აქვს. თავდაცვის მინისტრის ყოფილ მოადგილეს გიორგი ხაინდრავას იმავე სამინისტროს შესყიდვების დეპარტამენტის ყოფილ უფროს ვლადიმერ ღუდუშაურსა და თავდაცვის იმდროინდელი მინისტრის ცოლისძმას ვასილ მხეიძეს ბრალი ოფიციალურად წაუყენეს. ღუდუშაურსა და გიორგი ხაინდრავას დიდი ოდენობით თანხის გაფლანგვას ედავებიან, ვასილ მხეიძეს კი გაფლანგვაში დახმარებას. გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 182 მუხლით მიმდინარეობს, რაც სასჯელის სახით და ზომად 7-დან 11 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. საქართველოს პროკურატურამ წინასწარი შეთანხმებით ჯგუფის მიერ სამსახურებრივი მდგომარეობის გამოყენებით საქართველოს თავდაცვის სამინისტროს კუთვნილი დიდი ოდენობით თანხის გაფლანგვის და გაფლანგვაში დახმარების ფაქტზე 3 პირის ბრალდება წარუდგინა. დანაშაულებრივი ქმედებების შედეგად ბრალდებულებმა გაფლანგეს საქართველოს თავდაცვის სამინისტროს კუთვნილი 1,333,728 ლარი. გამოძიება გრძელდება წინასწარი შეთანხმებით ჯგუფის მიერ სამსახურებრივი მდგომარეობის გამოყენებით საქართველოს თავდაცვის სამინისტროს კუთვნილი დიდი ოდენობით თანხის გაფლანგვის და გაფლანგვაში დახმარების ფაქტზე, რაც სასჯელის სახით და ზომად 7-დან 11 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. შიდა ბრძოლა მიდის, ეს არის ჟანრის კლასიკა, ასე დავარქვათ. როცა ხელისუფლებას უჭირს, ეძებენ განტებების ვაცს, ვის დააბრალონ. აი ესეთი ბოროტი და ბუა და განტებების ვაცი, რომელიც გადაეფაროს და ბიძინა ივანიშვილს არის ღარიბაშვილის გუნდი და ამ ხალხს აუცილებლად დაიჭერენ და გაასამართლებენ. ოღონ არა იმის გამო, რომ კორუფციას ჩადიოდნენ. ეს ბიძინასთვის მიღებულია იმის გამო, რომ მეტი სახში წაიღეს და ცოტა ბიძინას მიუტანეს. ეხლა მოიცალეს ერთმანეთის დასაჭმელად. აი ამას უკავშირდება და ბიძინა ივანიშვილი რომ სანქცირებულია და მილიარდობით დოლარი რომ დაკარგა და გაეყინა, დაკავებულია ამ მოპარული ფულის ამოღებით. ქეშის ეს სიტყვა უხდება ამას. უბრალოდ ქართული ოცნება კორუფციის წინააღმდეგ მებრძოლი პოლიტიკური ორგანიზაცია კი არ არის. უბრალოდ ვენდეტა არის. ერთი ჯიბიდან მეორეში უნდა გადაიტანონ ფული. ჯუანშერ ბურჭულაძის ჯიბიდან უნდა გადაიტანონ მამუკა მდინარაძის და ირაკლი კობახიძის და ბიძინა ივანიშვილის ჯიბეში. ის ვინც ვერ იგრძნობს, რომ თანამდებობის დაკავება ეს არ არის პრივილეგია, არამედ არის უზარმაზარი პასუხისგებლობა და უზარმაზარი ტვირთი შენ საკუთარი ქვეყნის წინაშე ის დაამთავრებს ციხეში. ეს არის ფაქტი და ეს ყველამ უნდა იცოდეს. ეს გაკვეთილი იქნება იმ ადამიანებისთვისაც, ვინც დღეს ან სამომავლოდ დააპირებს თანამდებობის დაკავებას და კარგახანს უნდა იფიქროს, რომ თუ წრფელი გულით არ მიდის ამ თანამდებობაზე, სად შეიძლება ამოყოს თავი. ხელისუფლება ამტკიცებს დღენიადაგ, რომ მისი ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი არის კორუფციასთან ბრძოლა, განურჩევლად სახელებისა, განურჩევლად პოლიტიკური კუთვნილებისა თუ პოზიციებისა. რატომ? იმიტომ კი არა, რომ ვინმეს რომელიმე კონკრეტული სახელგვარი არ მოსწონს, იმიტომ რომ კორუფცია არის სახელმწიფოსთვის და საზოგადოებისთვის არსებითი პრობლემა ზოგადად. და ამ პრობლემას რა თქმა უნდა ჭირდება ასევე სერიოზული მიდგომა და სერიოზული ბრძოლა. პოლიციელზე თავდასხმაში ბრალდებული ანატოლი გიგაურის განაჩენის გამოცხადება გადაიდო. მოსამართლე ჯვებე ნაჭყეპიას განმარტებით განაჩენის გამოცხადების თარიღი მოგვიანებით გახდება ცნობილი. ბრალდებულმა სასამართლოს ხდომაზე ჩვენების ვერ მიცემის მიზეზები განმარტა და აღნიშნა, რომ პოლიციელებმა მასზე ფიზიკურად იძალადეს. ბრალდებულის ადვოკატი აცხადებს, რომ საქმის გადაკვალიფიცირება ნაკლებად სავარაუდოა. გიგაურის სამართალდამცავებმა 25 ნოემბერს დააკავეს. გამოძიების ინფორმაციით ბრალდებული ადგილზე საზოგადოებრივი წესრიგის
მის დაცვისთვის მყოფ პატრულ ინსპექტორს თავს დაესხა და მასზე ფიზიკურად იძალა. მას ბრალი სისხლის სამართლის კოდექსის 353 პრიმა მუხლით ჰქონდა წარდგენილი, რაც პოლიციელზე თავდასხმას გულისხმობს. დანაშაული 4-დან 7 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. გასულ დღეს ცნობილი გახდა, რომ ასევე გადაიდო ნარკოდანაშაულში ბრალდებული ექიმის გიორგი ახობაძის განაჩენის გამოცხადებაც. ვადა ამ შემთხვევაშიც დაუდგენელია. დღეს უნდა გამოცხადებულიყო ორ საქმეზე განაჩენი. პირველ რიგში გიორგი ახობაძის სისხლის სამართლის საქმეზე ველოდით განაჩენს და გუშინ გვიან ღამით ცნობილი გახდა ჩემთვის, რომ განაჩენის გამოცხადება გადაიდო, მიუხედავად იმისა, რომ საბოლოო სიტყვის უფლებით იქ ბრალდებულმა ისარგებლა და ველოდით უკვე დღეს, რომ გიგაურის პროცესზე, ესე იყო ნავარაუდები, ვინაიდან თვითონ მოსამართლემ გვითხრა, რომ დღეს გამოცხადდებოდა განაჩენი, თუმცა აღმოჩნდა ისე, რომ საბოლოო სიტყვის ეტაპზე გადაიდო და როგორც გიორგი ახობაძის სისხლის სამართლის საქმე, ასევე ანატოლი გიგაურის სისხლის სამართლის საქმე გადაიდო თარიღის გარეშე. ორივე შემთხვევაში შემადგენლობა უნდა დაგვირეკოს და გვითხრას, რომელ თარიღში მოინიშნება მომდევნო პროცესი. შესაბამისად, ნათელია, რომ არც ერთ საქმეზე განაჩენი არ გამოცხადებულა, მიუხედავად იმისა, რომ დაზუსტებით ვიცოდით, დაზუსტებით ველოდით მოსამართლის მიერ მოწოდებული ინფორმაციიდან გამომდინარე, რომ ორივე საქმეზე დღეს უნდა გამოცხადებულიყო განაჩენი. რა ეჭვი? მოდი ესე ვიტყვი, ძალიან ბევრი ეჭვი და ძალიან ბევრი ვარაუდი მაქვს. არა მხოლოდ საქმის სირთულიდან გამომდინარე, ეს არ შეიძლება იყოს მხოლოდ საქმის სირთულე, 9 თვეა ფაქტობრივად 8 თვეა საქმეს განიხილავენ მოსამართლეები და შეიძლება არ იცოდნენ კონკრეტულად რა გადაწყვეტილებას მიიღებენ ბოლო დღემდე, თუმცა გარკვეული აქცენტები დარწმუნებული ვარ, რომ მოსამართლეებს უკვე დასმული ექნება თითოეულ საქმეში. ძალიან ბევრი ეჭვი და ვარაუდი მაქვს, მაგრამ ამ ეტაპზე ნამდვილად თავ შევიკავებ ამ ეჭვებისგან და ვარაუდებისგან. იქამდე მინიმუმ სანამ არ გამოცხადება კონკრეტული განაჩენი, როგორც ახობაძის, ასევე გიგაურის საქმეზე. ევროკავშირის ელჩის ქვეყნიდან გაძევებასთან დაკავშირებით თბილისის მერის კახაკალაძის განცხადებას ოპოზიციურ სპექტრში კრიტიკულად აფასებენ. ერთიანობა ნაციონალური მოძრაობის ლიდერის ლევან სანიკიძის განცხადებით ქართველი ხალხის მომავალი მმართველი გუდის პირადი ინტერესების გამოზიანდება. თბილისის მერის კახაკალაძის თქმით, ევროკავშირის ელჩი ქვეყნიდან გასაძევებელია. მანამდე პაվել ჰერჩინსკიმ განაცხადა, რომ რეპრესიების შეჩერება, უსამართლოდ დაკავებულთა გათავისუფლება, რეპრესიული კანონმდებლობის გაუქმება და ღია დიალოგის უზრუნველყოფა მიმდინარე კრიზისის მოგვარებისა და საქართველოს ევროკავშირის გზაზე დაბრუნების ერთადერთი გზაა. ეს არის მთელი მავნებლობა ივანიშვილის, მთელი პოლიტიკური სტრატეგია მდგომარეობს, არც ევროკავშირი უნდა, არც ამერიკის პარტნიორობა უნდა, მაგას უნდა, რომ რაც შეიძლება იაფად საქართველოს გადააქციოს მის უკანა გოსტნად და ეზოთ. ჩვენ ახლა უნდა ვიყოთ ყურადღებით საქართველოს მოქალაქეები, რომ ამ მავნებლობის ფასი გადაიხადოს მხოლოდ ივანიშვილმა და მისმა დაჯგუფებამ და წარმოუწიოს საქართველოს მოქალაქეს ამ ფასის გადახდა. საქართველოს მოქალაქის მიერ ფასის გადახდა იქნება თუ ვიზავი ლიბერალიზაციას გაუჩერებენ ვიზო მიმოსვლას და ქართველების დეპორტაციას დაიწყებენ ევროპიდან. კახიკალაძე ევროპიდან თვითონ არის გაგდებული ამ წუთას. ამაზე ღელავენ, რომ სადაც ჩაესვლებათ, იქაც ვეღარ ჩავლენ. ეს არის მთელი ამ რიტორიკის ნაწილი, რომ თურმე ქართული სახელმწიფო ყოფილა 100 კოცი, რომლის ოჯახების კეთილდღეობასაც უნდა გადაუყვეთ ყველანი და თქვენ ახლა ვინც აქ ხართ წარმოდგენილი, თქვენი უვიზო მიმოსვლას მხოლოდ იმის გამო უნდა შეიზღუდოს, რომ ბიძინა ივანიშვილი თავის 15 თანაგუნდელს არასანქცირებინებს ორბანს. გორბის კვლევებს ოპოზიციურ სპექტრში კრიტიკულად აფასებენ. ოპოზიციაში აცხადებენ, რომ გორბის კვლევებს არ ენდობიან და რომელიმე პარტიის რეიტინგს ტელეკომპანია იმედიან ბიძინა ივანიშვილი ვერ განსაზღვრავს. განსხვავებულად ფიქრობენ მართლ გუნდში ქართული ოცნების დეპუტატის ლევან მახაშვილის განცხადებით, გორბის კვლევა სანდუა და ადასტურებს, რომ ქართულ ოცნებას ალტერნატივა არ გააჩნია. შეგახსენებთ, გორბიმ ტელეკომპანია იმედის დაკვეთით საზოგადოებრივი აზრის კვლევა ჩაატარა. კვლევის თანახმად კითხვაზე პარლამენტის არჩევნები მიმდინარე კვირას რომ ტარდებოდეს ვის მისცემდით ხმას, გამოკითხულთა 56.2% ქართულ ოცნებას, 10.7% ლელოძლიერი საქართველოსთვის, 10% გახარია საქართველოსთვის, 9.5% კოალიცია ცვლილებებისთვის, 7.5% ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, 3.2% გირჩი, 1.8% კი საქართველოს პატრიოტთა ალიანსს ახელებს, 1.1% კი სხვა პარტიებზე ნაწილდება. მე შემიძლია თავამად
ერთი რაღაცის თქმა, რომ ეს კვლევა არ არის, ეს არის ბიძინა ივანიშვილის სურვილები და ამ წუთას ბიძინა ივანიშვილის სურვილი არის, რომ მეორე მესამე ადგილზე იყვნენ ის ოპოზიციური პარტიები, რომლებიც იღებენ 4 ოქტომბრის რუსულ სპეცოპერაციაში მონაწილეობას. აქ შეუძლებელია ვილაპარაკოთ სოციოლოგიაზე, შეუძლებელია ვილაპარაკოთ რაღაც პროცენტულობაზე, შეუძლებელია ვილაპარაკოთ ხარდაჭერის ხარისხზე, მაგრამ შეგვიძლია ვილაპარაკოთ რა არის ბიძინა ივანიშვილის სურვილი. ბიძინა ივანიშვილის სურვილი არის სუსტი ნაციონალური მოძრაობა. ეს პოლიტიკური პარტიები მე მგონი უნდა დარწმუნდნენ და გაიაზრონ, რომ საზოგადოებას არ აინტერესებს რადიკალიზაცია, საზოგადოების მოთხოვნა და დაკვეთა არ არის რადიკალიზაცია და ქუჩაში პოლიტიკის გადატანა. პირიქით, მოსახლეობის დიდი ნაწილის ინტერესი არის სახელმწიფო ინსტიტუტებში მოქცევა პოლიტიკის და ნორმალურად ცივილურ ფორმებში პოლიტიკის წარმოება და მათი პრობლემების ზრუნვა, მათ პრობლემებზე ზრუნვა. ევროკავშირის 27 წევრი სახელმწიფოს ევროპულ საქმეთა მინისტრები უკრაინის, მოლდოვას, დასავლეთ ბალკანეთის ქვეყნებისა და თურქეთის წარმომადგენლებთან ერთად 1 სექტემბერს არაფორმალურ შეხვედრას გამართავენ. შეხვედრის მთავარი თემა ევროკავშირის გაფართოების სხვადასხვა ასპექტი იქნება. ლიდერების შეხვედრა დანიაში გაიმართება. ევროპული საბჭოს ვებგვერდზე გავრცელებული ინფორმაციაში საქართველოს ნახსენები არ არის. გავრცელებული ინფორმაციის თანახმად პირველი სამუშაო სესია კოპენჰაგენის კრიტერიუმების მნიშვნელობას დაეთმობა და მასში მონაწილეობას მიიღებენ უკრაინა, მოლდოვა, დასავლეთ ბალკანეთის პარტნიორები და თურქეთი. მეორე სამუშაო სესიისას კი ევროკავშირის წევრი სახელმწიფოების მინისტრები ევროკავშირის კანონის უზენაესობის ინსტრუმენტების გაძლიერებას განიხილავენ. დონალდ ტრამპის განცხადებით რუსეთს 10 ან 12 დღის ოდენობით ვადას აძლევს. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა შოტლანდიაში დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრთან კირ სტარმერთან შეხვედრისას განაცხადა, რომ უკრაინაში ცეცხლის შეწყვეტის მისაღწევად რუსეთის პრეზიდენტისთვის ვლადიმერ პუტინისთვის მიცემულ 50 დღიან ვადას 10 ან 12 დღემდე ამცირებს. შეხვედრის დაწყებამდე დონალდ ტრამპმა განაცხადა ისიც, რომ ვლადიმერ პუტინით იმედგაცრუებულია. ამასთან, როგორც ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი აღნიშნავს, თუ რუსეთთან შეთანხმების მიღწევა ვერ მოხდება, ამერიკის შეერთებული შტატები მეორად სანქციებს დააწესებს.